მოგესალმებით. გამარჯობა. როგორ გძანდებით მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ გადაცემას, რომელსაც ქვია დღევანდელ გადაცემას, რომელსაც ქვია სამნი და კორ. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, ჩვენ პატრიარქი, ახალი პატრიარქი ყავს. მეუფე შიო გახდა საქართველოს პატრიარქი შიო მესამე. ულოცავთ მთელს საქართველოს, მთელს მართლმადიდებლურ საქრისტიანოს, მრევლს, ყველას ასეთი ღირსეული კაცის პატრიარქად არჩევა. იმედია საქართველოს ეკლესია როგორც აქამდე ისე კლავაც იმ სიმაღლე, იმ თვალუსწინო სიმაღლეზე იქნება, რაც ჩვენ გვაძლევს მომავლის სიცოცხლის იმედს. ეს არის ჩემი მოლოცვა. შეიძლება მოგზალებული არ არის, შეიძლება ზედმეტი ავიღეთ ჩემ თავზე, ერთი ცოდვილი კაცი ვარ, მაგრამ ძალიან გამიხარდა, რომ ასე კარგად დამთავრდა ეს ამბავი. გამიხარდა ის, რომ ვერ შეძლეს ტრებმა ჩვენი ეკლესიის ჩვენი ქვეყნის ტრებმა ვერ შეძლეს ამ პროცესში ცუდად ჩარევა, არევა, იყო მცდელობები, მაგრამ ეს ყველაფერი ისე გაიფანტა, როგორც გუშინდელი სიზმარი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვუერთდები მილოცვას, ქვეყანას, პირველ რიგში ღირსეული სულიერი მამის გზას უსურვებ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე ესეთ დროს ჩვენ დავაკვირდეთ ნაცების და ლიბერალების გამოხმაურებებს. როდესაც მიდის ერთი ამბავი, რომ აი ეგზარქოსი, აი რუსული პროექტი, ესე იგი ძალიან კარგი რაღაც მოხდა. ეკოლოც არის ხოლმე ინდიკატორი ამისი. ამ დღესაც ეგ ვიხილეთ ხო თელმათ არხებზე თუ მოლაპარაკეთ თავებიდან გამოდიოდა მხოლოდ ეს მესიჯები სასო წარკვეთა შესაძლოა როდესაც ამ ხალხისგან ჩვენ ხედავთ რაღაც განსხვავებულს სასო წარკვეთას ეს არის ქვეყნისთვის კარგი. რა თქმა უნდა, გეთანხმები, რომ პოლიტიკური ნაწილი მისი და შეფასების გარკვეულწილად ინდიკატორი ტესტი არის ეს და მაგით შეგვიძლია ძალიან კარგად წავიკითხოთ მოცემული სიტუაცია. მეც ვუერთდები თქვენ მილოცვას, სრულად ვიზიარებ და ულოცავ სრულად საქართველოს ასეთი ღირსეული კანდიდატის და პატრიარქის მოსაყდრის პატრიარქად არჩევას და რაც შეეხება ამ პროცესს ახლა არ მინდა მაინც და მაინც დღეს მე გარკვეულწილად რაღაცა პროვოკატორის როლი ვითავსვა რაღაცა ხო, მაგრამ მე მახსოვს ძალიან ცალსახა და ერთნიშნულოვანი განცხადებები იმ ნიკა გვარამიასგან, რომელმაც მე კითხვა, რომ ეს მაგ პერიოდში რაღაც ტაბლეტებს ვიღებდი, მთელი ეგ კლასტერი როგორ იჯდა და ერთხმად აკეთებდნენ მსგავს განცხადებებს. მე იტყვია, რომ ხალხს რატო არ უყვარვართ, ხალხი რატო არ არის ჩვენ მხარეს, რატო არ გამოდის ხალხი რევოლუციის მოსაწყობად ჩვენთან ერთად და ასე შემდეგ. და ის რა არის? ყოვლად ანტისახალხო იდეოლოგიის და ანტისახალხო სურვილების ხალხი ხართ და არა თუ თქვენთან ერთად რევოლუციის მოსაწყობად გამოდიან, ეშინიათ თქვენი ეშინიათ როგორც უცხოსი, როგორც საშინელის და როგორც სუდის ტრის. ხო და აქ ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვალი მოვკარი იმედმა გააკეთა მე მგონი ქარდი, სადაც იყო ბატონი გიგაბოკერიას გამონათქვამი მეუფე შიოზე და ბოკეც გამო ხო რა ბოკეც გამო იმას ქნათ ხო? ბოკემ თურმე ადრე მეუფე შიოზე იზახდა ეს რუსი ეგზარქოსია, აი ეს არ ერიდებოდნენ, მაშინ კამპანიაც კი იყო და დღეს მაშინდელი მეუფე შიო დღეს პატრიარქი აი ჩავაგდოთ ქარდი, ახლა გავუშვეთ. აი ამატო. აბა, ნახეთ კარგად. აი უყურეთ, მიშა ბოკერია, ბიგი გაბოკერია მეუფე შიოზე. პუტინის არვანდანს რა ქვია ხო შიო. და დღეს საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის გაფართოებულმა კრებამ აირჩია 152 სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი შიო მესამე. აი ესე მოიხსენია. დიახ, აი ესე და მამაროსუდან. ხო. რა თქმა უნდა. აი ესე და იმსხრება თქვენ იმედები, რომ აქ რაღაცა შფოთს შეიტანთ, თუნდაც ჩვენს ეკლესიაში, თუნდაც ქართველების ერთობაში. მე წარმოგდგენია რა დღესასწაული იქნება 17-ში. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ 17 მაისი საქართველოსში კი არა, სოფლიოში ტრამპმაც კი დაამკვიდრა როგორც ლოცვის ოჯახის დღე და აღნიშნავთ ამ დღეს და დარწმუნებული ვარ გრანდიოზული იქნება. გუბაზის კომენტარებით დავიწყოთ თუ ნიკა გვარამიას? რა გუბაზი რა თქმა უნდა. დავიდა, გუბაზის კომენტარი. გულბოზ.
ხლა როცა საზოგადოებას პრეტენზიები აქვს ოპოზიციურ ძალებთან და პოლიტიკოსებთან და ხო ძირფასო მეგობრებო დიქტატურა ამით განსხვავდება ოპოზიცია იქ სუსტი უნდა იყოს არ უნდა გაახარო მოდი რა დავაფასოთ რომ ძალიან ბევრი ოპოზიციონერი ციხეში წავიდა რეპრესიებს ახლა ცოტნე დადიანებს თუ ეძებთ ცოტნე დადიანი ერთხელეო რა ეხლა ცოტნე დადიანს რაც შეეხება ცოტნე დადიანი ნუ ცოტნე დადიანის კალიბრია ხო პატა ცოტნე დადიანი ხო და კი ბატონო აი უბრალოდ განსხვავება ფუნდამენტური ის არის რომ ცოტნე დადიანი არც საქველმოქმედო ფონდს ფლობდა და არც ბავშვებს პარავდა ფულს და ამასთან ერთად ის რა ქვია არ ვაჭრობდა თავისი ფიგურით რომ ამ დოლარად გავხდები პრეზიდენტი და ამ დოლარად იმას ვიზავდა ოღონდ თავისი ინიცირებული რაც შეეხება მეტი ვინ ხა ნიკა მელიაც არ ამგონია ცოტნე დადიანობაზე გაიწევს არც ნიკა გვარამია ნუ აი ეს არ ვიცი რა ცოტნე დადიანი ცოტნე დადიანის უბრალოდ არსი გომორეობდა იმაში რომ როცა შეთქმულება გართქვეს მივიდნენ დაიჭირეს ყველა თავადი თვითონ არისო იქ სადაც ეს შეკრება ხდებოდა და შემდეგ მივიდა გაიხადა და თაფლი წაისვა და დაწვა აი ამ წამების ადგილზე და მელიაში გასცემთ მელიას როცა დააპირა რაღაც შეიყუჟა პარტიის ოფისში ალამუთის ციხეში და მიქელ გაბრიელზე რო არის ანეკდოტი ხო იცი და იმას ჯიჯიგიას კაცურად მინდა წაგიყვანო თორე შენ დამპასულს უკანარიდან აი ესე გამოაძრეს პირდაპირ მიგეწოდებული ალამუთის კამელია როცა მაგალამუთის ციხეში ჩაიკეტა მე მახსოვს მაგას მოყვა გახარიას პროცესი და მაგას მოყვა ის რომ ნებათა ღელვა და ხალხი ფიქრობდა რომ ამას მოყვება არეულობა იქ შეიძლება ხმები გამოვარდა რომ ვიღაცა ქალი და ორსული ქალი ყველანაირი მასე წასულიყვნენ პროვოკაციაზე და დაახლოებით ამას გეკმავდნენ ნაცები უბრალოდ რესურსი და ეს არ აღმოაჩნდათ და 10 წამში გაანეიტრალეს კიდევ საინტერესო გუბაზი ყოველთვის საინტერესოა ზოგადად ძირფასო მეგობრებო, ჩემო კოლეგებო, ხო მე რა ხარ თავანები ამ აქტიურ პოლიტიკას, რასაც პოლიტიკა ქვია, ვიწრო გაგებით. ხო? რა ვიცი, რჩევას მოგცემთ ჩემი გამოცდილებით, რა, დაანებეთ რა ძველი ამბების ქექვებს თავი. ახლა დაიწყეთ ერთმანეთის რაღაცების ჩონჩხების აღმოჩენა კარადებში, დაანებეთ ამას თავი. სოთაშორის ყოველგვარ თავდაბლობის გარეშე გეტყვით მე რომ პირველი ვინც ამ ძველ ამბებს თავის ისა ქექვას თავი დაანება მე ვარ როცა უარი ვთქვი რაღაცებს და არ ვიხსენებ რაღაცებს როცა შეძვერი მიშა რაღაცა უკრძალოთ ჩვენ თავს არ არის ახლა ძველი ამბების ქეკვის დრო ოჰო რაცა ვართ ეგა ვართ ესაა მოცემული ნუ შენ განსაკუთრებულად ფეკალური მასა ხარ რა თქმა უნდა ეგ ყველასგან განსხვავებით ყველაზე უტიფარი არსება ხარ არა მარტო ქართულ პოლიტიკაში არამედ ნუ მხოლოდ მიშა თუ შეგედრება სააკაშვილი და დავანებოთ ჩონჩხების აღმოჩენასო ჩონჩხები ეხლა აღმოჩინეს ერთმანეთის ეს ჩონჩხები ყველა აღმოჩენილია უბრალოდ ქართველი ხალხი ვთხოვთ ამათ ამ ჩონჩხების გამომზეურებას ყოველთვის დაბეჯითებით coming out და coming out მუდმივი coming out-ის რეჟიმია ისე გუბასანიკეზე gay coming out-ი რო გააკეთოს რა მაგარი იქნება სადაც გარკვეული დედამიწაზე რაღაც გარკვეული ხარდაჭერების რაოდენობა გულსფერი ეყოლება სხვა შორის აინტერესებია უცხოელი ორგანიზაციები და ასე შემდეგ კიდევ ერთი თუ შეიძლება ამდენი გუბაზი გვაქვს ვიღაცები რაღაცებით არიან უკმაყოფილო აი ჩვენ ჭკუაზე რო არ დადის ეს ხალხი და რატო უნდა იაროს ჩვენ ჭკუაზე ამ ხალხმა მითხარით რა ჭკუა გვაგავნაერე ძველი ათენი ვართ თუ ისა ვართ რა ქვია წმინდა ეკატერინეს ლავრა სინასთაზე რატო უნდა დაიჯეროს ჩვენ თუ ათონის მთა ვართ ამიტომ ყველა ჩვენ თავზე ვიმუშაოთ და საზოგადოებამ და ოპოზიციამ აი როგორ მოახერხებთ არ ვიცი ახლა ისე ძალიან ადვილი მოსახერხებელია რაღაცა უნდა გადართო შენს გულშიც და შენ გონებაში დობა დავანებოთ ერთმანეთის წარსულის ქექვებს თავი რა ანუ პრობლემა გავაჩეროთ ანუ მეგობრებო ამას პრობლემა საკუთარ აწმყოში კი არა წარსულში გონია წარსულში გონია რომ პრობლემები ქონდა აწმყოში არის იდეალური რა
ანუ წასული თუ დავივიწყეთ ამათი, აწმყო ისეთია, რომ კაროჩე არ არის პრობლემა რა. ვერ შეიძლება ანუ აი აწმყო მაგალითად ამას ბოკუჩავას ლელოს, რა ვიცი, ჯაფარიძეს ისეთი აწმყო აქვს, ისე მაგრა უბერავენ, რომ აი პროსტა წარსულია, რომ აი ჩაიხადა ერთი ადგილი მტერს მიუშვირა, იქ წამებაში იყო გახვეული, მხილებულია წამებაში, იქ რაღაც რუსეთთან კავშირში ამხილებული მაყუციღებს რუსეთიდან, ეგ გავიგე. არა, ვაფშე პრობლემები არ არის. თორე დანარჩენი ეგ თუ დავივიწყეთ, ვაფშე პრობლემები არ არის, ძალიან მაგარია. ნიკა გვარამია, მეგობრებო, ძალიან საინტერესოა ნიკა გვარამია. დაანონსებულ 26 მაისის პროცესებზე. კი ბატონო. ნუ გეგონებათ რომ 26 მაისი ან დაყვინთავს ან როგორც არ უნდა ეცადოთ ალიანსს რაც არ უნდა მოუხერხდეს ეს რაიმე შეცვლის 26 მაისთან დაკავშირებით ყველას ვინც მისმენს ან 26 მაისი იქნება ბევრი ხალხი და ყველას ვთხოვდი მოუწოდებდი და ვურჩევდი იყავით ამ სიმრავლის ნაწილი დამიჯერეთ ბევრად უფრო სწორია ეს ქვეყნისთვისაც და პირადად თქვენთვისაც და მთავარი. აი რა ირიბი მუხარა გაუშვა ხედა? როგორ წავიდეთ? რას უძახოთ არჩევნები და რას არა? პოლიტპატიმრები ვინ არიან და ვინ არა? ხო, ჩემთვის ყველაა და არჩევნებია ნამდვილი, ხო? იქ ხო იქნება ბევრი ხალხი და დარწმუნებული ვარ 50000 ადამიანი მაინც იქ იდგება. ჩვენ მივიღოთ ყველამ ერთად განწყობილება პოლიტიკოსებმა კი არ გადავწყვიტოთ ამ დროს. იქ იდგება ხალხი. ძალიან კარგად შეძლებს აზრის დაფიქსირებას იმასთან დაკავშირებით, სადამდე მივყვებით ბიზნესს და სადამდე აღარ მივყვებით. მოიძანა და გაუგებარია. ურმაი წარმოვიდგინოთ ხა რა. არა, დიდი ბოდიში ვთქვი, ერთი ადგილის თამაში გავს. გახსოვს 4 ოქტომბერს ასევე ეგრე დაიწყეს, რომ გამოვიდეთ და მე რატომაც გული მოეცათ, რატომ გასაგებია, რომ ღალატის იმედი ჰქონდათ. და აბსოლუტურად გიჟებმა, ხო? ბუჭულაძე მაგალითად 4-ში ვიწყებ და 4-ში ვამთავრებ. რაღაცა შემამზადებლის სუნი მცემს რა. უკვე დასახელდა 50000 კაცი. მე თურმე იქ ვეჩეს პრინციპით უნდა გადაწყვეტო. 51000 იქნებოდა, просто ინგას გადაცემა აქ არ მოწყდეს და 1000 კაცი მაგის გამოაკვდება. ვეჩეს პრინციპით ხმამაღლა იღრიალებს, რა თემა ზიანებს იმაზე წავა და თუ მაგ პრინციპით ითვლიან 50000? არა, თუ მაგ პრინციპით ითვლიან რომ იგას დამატება 1-1000 შეიძლება არა, არა, 1000 დათვალეს და 1000-ის მერე რაც ემატება. ანუ 1050 კაცია რა. მილიარდი ადამიანი ქუჩაში. მიხდი 1000-მდე იციან თუ აი მე ჩემი შვილები ეგრე არიან. ხო და უყურე ხა ატარები რა. ერთი აუცილებელი არის მუხარა შევიმჩნიოთ, რომ თქვენთვის ვეჯობიაო. აქ ჩვენ არ გვემუქრება. არა, გასულ ეს თავისიანი. მაგრამ გაზი დაგდებული აქვს. მე ადრინდელი მუხარები მახსოვს რომ კოჭებს დაგფრიდავდა და ეს სადღაც თქვენ დაყვინვაზე. ხო, სიზღლს დაავლევდა ეს სერიოზული მუხარა. სერიოზული, ვაუ, რეგრესია. ძალიან მაგარ რაღაცას აპირებენ რა, ანუ ერთეულურად წარმოვიდგინოთ რომ 50000 კაცი და ეს 50000-ვე კაცთან უნდა ჩავიდეს და სათითაოდ უნდა გამოკითხოს? სადამდე მივყვებით და სადამდე არაო? მეჩე ყვირილი. დეციბელების გამზომი ექნება და ხელისაწევა ძალიან მაგარი ტექნიკაა. სადამდე მივყვებით და იქნება რაღაცა მოცემულობები? ბაჩო, არა. რა იქნება, იცი? მაგ ხელისაწევა არ იყოს, მაო. არა, რევოლუცია რამაც შეა. ხო, მაგრამ ვერაციეს ხო, ვერ. აი, ხა მართლა ინტრიგანტი ხო არ ხარ. ეგ რევოლუცია იყო ძალიან ინოვაციური მეთოდი რა. ტელეფონებით. არა, ბიჭო, მარტო ხელისაწევას მიაწექი რა, იმიტომ რომ ეგ იყო ვაფშე არ ყოფილა სამყაროს ისტორიაში და როგორ არ იყო კაც? ათენში. რევოლუცია არ იყო. არა, რევოლუციის დროს ხელისაწევის რევოლუცია. პროსე მაგაზე რითი უნდა შეაჩერო, რითი უნდა მოერიო? არავით, არაფრით. ვერაფრით ვერ გააჩერო. ეგრე უნდა გამოხვიდე. შენ წარმოიდგინე მაგათ რომ სოტოებზე დაერეკათ რა იქნებოდა. აუ, არც მინდა. სოტოები, ამდენი სოტოვი აქვს რომ. მოდი რა ბუღაძე გავშვით ეკლესიაზე ამოს, ძალიან მაგარს ნახეთ. ალბათ იცით მე პირველი თაობის ტიქაროსანი ვიყავი, როდესაც ახალდება მოხდა და აი თქვენ რომ ახლა იყოთ იმასაკის და ასეთი ეკლესია დაგხვედრ, როდესაც ჩაისვამდით თუ არა სტიქარს, ესეც მნიშვნელოვანი არის. ანუ ეს თაობა, ახალგაზრდა თაობა, როგორ უყურებთ თქვენი გადასახედიდან ქართულ ეკლესიას? შეგიძლიათ სახარება წაკითხული მექნება და გავაჩერეთ. ესე იგი, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ჩვენ არაერთხელ ვაჩვენეთ გია ბუღაძის უკვდავი ნაშრომი ლენინზე. ლენინი დახატა ამ კაცმა იმ ასაკში, რომელზეც ეს დეადეშვილი დაბოს. როგორ კარგად უთავსებდა ერთმანეთს ლენინის ხატვას,
და სტიქარის არა მე იცი რა ეხლა წარმოიდგინე ქართული ეკლესია როგორ გააკრიტიკეს და რა დარტყმა აღარ შეიცვალა თურმე გია ახალგაზრდა გია ბუღაძე სტიქარს აღარ იცავს ესე იგი რა დღეში ვართ დღევანდელი ახალგაზრდები უნდა დაფიქრდნენ ძალიან კაროჩი გია ბუღაძე და გიგი უგულავა განიმოსნენ და ის რა ქვია თავარი ვინა აი სახელი მახსოვს და გვარი როგორ დავაუწყო ბიჭო ძალიან მაგარი სახელი თქვი და გვარ ჩვენ გაგახსნა წამყვანი რო იყო გვარამიას ბაძოვნიკი გაბუნია აღარ ჩაიწმევდა ზურა ჯაფარიც რა ვკარგეთ აი ჯაფარიძე ჩაიწმევდა მაგრამ ვიზრათ უნდა მაგას რამე იარაღს თუ დაახატავდა რა USA ეს ვაფშე ამერიკაში ჩაიწმევდა კაპელანის კი ძმაო მან კვირის მესამე როგორ ეგ არ ვიცი რა თვითონ სტრუქტურულად ხო და ისიც ვერ იქნებოდა კომუნიკაცია ყოველთვის ის რო არის ფილმი Sleepers ბავშვები რო რაღაცა დაგამულები გადაობით ეს რაღაცა ის იქნებოდა სექტაში გაერთიანებული მიდით გავუშვით კაცო ჯაფარიძე ის მუხრა და შემდეგ ამით აქ არ არის რამდენი რაღაცა წერია ბუჩქებში დავიწყები მარტო იმით ამ საერთოდ გავჩუმდებიან მარტო იმით დავყავდები რომ ვიღაცებს დავაბრალო რომ აი თქვენი პასუხისმგებლობა მე ვიბრალებ ოკეი ბავი ყველაფერი დავაბრალე ჩემი პასუხისმგებლობა რომ აქამდე მოვედი სამდე ჩემი არ არის და მეწილად იმ ხალხის არის რომელსაც 5 წლის წინ აწეს რომ მეუნებოდნენ აქამდე მოვედი არ იჯერებდნენ და ეხა გაიღვიძეს მაგათი ბრალია მაგრამ ოკეი მაგასაც ვიწყებ ჩემი ბრალი იყოს მაგრამ მე რა ხდება და მე რა ხდება და პასუხი არის რომ ახალი პოლიტიკოსები გამოჩნდება და სად გამოჩნდებიან ვინ გამოჩნდება ჯერ მაგას თუ თავი დაანებო რაც აღწერე ამ საგიჟეთში ვინ შემოყოფს თავს ანუ თავს ხო მე მარტო ის ტექსტის საკითხია კარგად ვერ გავიგე ანუ იძახიან რომ თქვენი ბრალია ჩვენო მომხრეებო რომ თავი არ შეაკალით რაღაცასო და მე რა ვქნაო მარტო კაცი მუშაობო და როდის იქნება გზაო ანუ ესე მე ჩემი წილი საგზომი დადებული მაქვს ამ ბრძოლაშიო თავარი რაც პოლიტიკოს უბრალო ადამიანისგან განასხვავებს მოქალაქეა რომ ის იღებს პასუხისმგებლობას და მას სურს ქვეყნის მართვა ამიტომ იღებს და ამიტომ არის განსხვავებული პასუხისმგებლობა მასზე ამას ფეხებზე იგიდებს ხო კაი არის თია ადეიშვილი საინტერესო გოგონა ძალიან უყვარს მიშა სააკაშვილი ძალიან ზედმეტად თქო ფეტიშის ახლა დაიჭირო პაატა ბურჭულაძე და გამოკეტო ის ციხეში თან 7 წლით არის დაახლოებით იგივე გადაწყვეტილება დაიჭირო და დახვრეტო პეტრე ოცხელი ტიციან და ბრავო სარაჯიშვილი დიდი ქართველი ხელოვანები ბრავო პეტრე ოცხელი მოწოს ყველაზე მეტად პაოლო არ დაუხრიტა. პაოლომ თავი მოიკლა. ნუ ხო მიიყვანეს მაგზომამდე ჯერ ეს ერთი კი რატომ დავები. 7 წელი ციხეში და დახრეტა ხო კარგი შესა. და იცი რა არის? ხო არა ეგრე გადატანის რომ კარგად ჩამოთვა. იაშვილია ნებისმიერი თუ მივიდოდა ცეკას შენობასთან და დაიწყებდა ღობის შერღვევას შეიძლება დაეჭირათ. უმაგისოდაც დაიჭირეს. მე გაწირეს ჩვენი დიდი შემოქმედება. არა, მე მაინც ვერ გავიგე რა შუაში არის კაცო. ეს შედარება არა სერიოზულად არც უნდა უპასუხოთ მე რატომ აი პაატა ბურჭულაძის არ დაჭერა. მაგალითად აი რატო არ ამბობს ხაბეიშვილზე. ხაბეიშვილი რა ნაკლები ხელოვანი იქნება და რა ნაკლებად შეიძლება რომ შეიძლება. ფილების კრეჭის ხელოვანი. ხო, მაგრამ რატო ლაპარაკობენ პაატა ბურჭულაძე? იმიტომ რომ ხანშესული კაცია? არა. სოფლიობანია. უყურე პაატა ბურჭულაძე დაიჭირეს. მაშინ გამოვარო ერთი წამი რა, მაშინ ხო არის. ეხლა ამასაც ხომ მოუძებნეთ ჩვენ ეს სოფლიოში არის ეს პრობლემა 14 წლამდე ბავშვები რომელსაც სისხლის სამართალი არ ვრცელდება იმას გარკვეული კრიმინალური ჯგუფები იყენებენ მაღაზიების საძარცვად და ასე შემდეგ და აი მე რომ შვედეთში ვიყავ იქ მეგობარმა მომიყვა რომ მაგ ბავშვებს დაჟე აკლევინებენ რა გარკვეული თანხის სანაცვლოდ გენგები ერთმანეთს როგორც ეგრე არის მაშინ შევიმუშაოთ რაღაც აი ვისი დაჭერა არ შეიძლება ხანში შესული 70 წლის კაცები რომ დარბიან საქმეზე ან სოფლიობანების მაგალითად სოფლიობანებს რომ სოფლიობანებს კონდეს ნარკოტიკების გადაზრდა რა დიდ საქმეზე კაროჩე არა რო ელაპარაკო შენ იმიტომ არ დაგიჭი თან სოფლიოს მასშტაბით თან ყველამ რო იცი თან სოფლიოს მასშტაბით რომ იმიტომ არ დაგიჭერე რომ სოფლიობანი ხავს კაროჩე სისხლის სამართალი არც ერთი ქვეყნის არ ვრცელდება ისე სხვა შორის აი ხო მიხეილ სააკაშვილის ის მინდა წავიკითხო ხაბეიშვილი პაატა ბურჭულაძე სოფლიო მასშტაბით ხო ხაბეიშვილი ხო გაინტერესებდა
ხაბეშვილის დაჭერა შეიძლება. რანებას ხაბე. რატო გაუშვიო? გიგა გრიგორიამ მკითხა ტელეკრანიდან თუ ლევან ხაბეშვილის სახალხოებიდან მიმაჩნია რატო გაუშვი პარტიის თავმჯდომარეობიდანო? ვაი და მაშინ ზოგადად კითხვას სვავს მიშა სააკაშვილი. მაშინ მისი სხვაგან გადასვლა ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება იყო ვინაიდან არჩევნებამდე ცოტა დრო რჩება. ჩვენი გადაწყვეტილება ეს არის საინტერესო უკავშირდებოდა იმას რომ ოპოზიციის ბაბლის პირობითი ვერა ვაკის მედიის უმეტესობა მის წინამდეგ დაირაზმა. აბუჩად იგდებდნენ ინგლისურის არცოდნას უწუნებდნენ და ასე შემდეგ. ანუ თან წააპარლეცა. ხო. აბუჩად იგდებდნენ. ანუ მიკროურბანულ ფაშიზმს შეეჭიდა. შეწირა ხაბე? ანუ ვაკემ დაამარცხა ხაბე, ხო? სხვა ნაკლი არ ქონდა. ხო. იმიტომ რომ მაშინ ეს იყო ჩვენი მხრიდან მტკივნეული და ალბათ გაუმართლებელი კომპრომისი. და მიშაც ხო ეგრე იყო. ვერავაკე? არა, ძალიან ქაჯი იყო. კი, მაგრამ ვერავაკეს აღარ ევასებოდა. არ ეკუთვნოდა არც შეიძლება დაბადებული იყო იქ. ხო და მაგას ვამბობ, სხვა ის იყო. რაღაც სხვა ჯიში იყო. კი და არ ევასებოდა იმასაც ეგ. ვერავაკე არ ევასებოდა. აღარ ევასებოდა. ცემდნენ აბუჩად, აი მარტო აღარ მიიღეს ხო. მუსიკალური გემოვნება Lady in Red მე ევასებოდა და მაშინო მაგის გამო დამიჭირეს Lady in Red იყო როგორი კონიუნქტურული სიმღერა ის ყველა საბჭოთა გადაცემაში ჟღერდა და მაგითო დაიჭირეს თურმე და ასე შემდეგ. კი ბატონო. ნუ აი ეს არის რა. ანა წითლიძე თხოვთ. შორის იმას რომ ოპოზიციას თავისი სუბიექტური და ობიექტური გამოწვევები აქვს. მაგრამ თავარი თუ ჩვენ გვინდა რომ დავამარცხოთ დიქტატორი და თუ ჩვენ გვინდა რომ მოვიშალოთ რუსული რეჟიმი, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ პარკეტის პოლიტიკოსებიდან გამოვიდეთ ყველა და გავხდეთ სახალხო პოლიტიკოსები. გულისხმობ უფრო მეტ კომუნიკაციას ხალხთან. იმიტომ რომ ერთადერთი რითაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს მე ხშირად ვამბობ და ხშირად ავახოვნ რეგიონში და აი ეხლაც დღეების განმავლობაში ადამიანებს რო ხვდები პირველი რასაც მეუბნებიან რომ ელაპარაკებიან არის ის რომ ფოტო არ გადავიღო უბრალოდ მათთან ერთად და სადღაც კაცში არ მოხდა. იმიტომ რომ შემდეგ რეპრესიები ფოტო უბრალოდ არ უნდათ შეთა რო კონდეს არ ევასები ვიძე ეს თვარტო ჩვენ მოგჭაგებს დამოკიце მოგწოხარ ჩვენ თორე შეიძლება სხვას არ ევასები ვიძე და უმღაც რომ ამასთან ფოტოს გადაღება მოგინდეს მე პრინციპში მხოლოდ ეგ მგონია რომ ეს რა ტერმინი გააწყო რატომაც არ გინდა ამ ნაცებთან ფოტო გადაიღო თქვენ ცოდით ეს აკადემიური ტერმინი პარკეტის პოლიტიკოსი რაო პარკეტის პოლიტიკოსი რას ნიშნავს? შევწყვიტოთ პარკეტის პოლიტიკოსობა. საველე სამუშაოებში. ხო, ჩვენ საველე სამუშაოებში. პარკეტის ჯიპი გამიგია, ალბათ ცუდი გამავლობის ალბათ აქ რა უნდა პოლიტიკოსი. მე უფრო აკადემიურსაც გეტყვი, კაბინეტური საქმიანობა უნდა შევწყვიტოთ და გავიდეთ საველე სამუშაოებზე. ტექნოკრატები არ ვართ ჩვენ და გავიდეთ საველე სამუშაოებზე, როგორც პირველი სოციოლოგები, კაბინეტები. ბიბლიოთეკებიდან წავიდნენ ტომებთან სამუშაოდ. უი, ჩვენდანი, ანუ ბრინკა. ხო? გაუშვათ, ხო, რა თქმა უნდა. ბრინკა, ხო იცით ვიზეთ ვაპარაკობ ბრინკას? თეიმურას. კაი, ჩვენდანი ხო იცით. უნდა მოათხო სონატა კოლტერი, ხო? ქოცი არის რაღაცა რუსული პარაზიტული წარმონაქმნი, ხო? ზუსტადაც ეს რეალურად არ არის არანაირი ავტონომიის, არანაირი, როგორ თქვა, არანაირი შინაარსის მატარებელი ერთეული, ხო? ქოცებზე ბევრად უფრო ჭკვიანი, გონიერი და კარგი რეჟიმები, მაგალითად ორბანის რეჟიმი, ხო, კარგი იმ სიცუდეს შევალაც, ხო? ეფექტიანი, მოდი ესე ვთქვა, არა კარგი. ხო, ნახეთ, რომ ხუღლასავი ჩამოიშალა. ეს მეცემ რა მოხდა. ხალხზე ევროკავშირი უკეთია? შუაში. იმენე ევროკავშირია ხალხზე? ბიჭო, პრინტი არ იქნება დამაგრებული აქ. ხო, ანუ ვის აქვს რა? რა ქვია მაგას? ან შეიძლება სპეცშეკვეთის ხალხი არის და დამატებული აქვს. შემთხვევით თუ შემოგეცემოს რა მოხდება? ბიჭო, არ შეიძლება ამაზე ხელის დარტყმა. არ შეიძლება, ხო, რატო? ნუ ეხლა ანუ რატო არ შეიძლება? ხათამზე ხელის დარტყმა შეიძლება. პრედმეტით? პრედმეტი ხელთათმანი თუ გეკეთია სპრეი უნდა შეასწავლოს სპრეი არა რა თქმა უნდა ამას ვინცებს შანსი არ არის ამას ვერც იცნობენ ჩემი აზრით ქუჩაში ჩვენ არა იცნეს ერთხელ აგინეს მაგრამ ხო ისიც ოპოზიციონერებმა სხვა სასტავმა არა ლელოს სასტავიდან იყო და ახლობლები იყვნენ და 500-ზე თორე არ აგინებდნენ ცუდი რო გააგზავნე სიგარეტზე სხვა მარკის სიგარეტი არა ბიჭო ხალხი სხვა საქმეზე იყვნენ და შეხვდათ ეს ხო და ისინიც ნერვები მოშლილები იყვნენ თორე როგორ შეაგინებდნენ არ შეიძლება არც გინება არ შეიძლება ამან ესეთ кайიკაც ზატო ამან უპასუხა რა უპასუხა შეკოცო ხო მაშინ უპასუხა რაც გაცდა ხო რაც გაცდა დიდი მანძილით რომ აღარ ყოფილიყო ფიზიკური შეტაკების
შესაძლებლობა. პადლეცი არ მოხვედროდა. კი ბატონო. დამატებით. დამატებითი პადლეცი. კუტაბიჭი საინტერესო რაღაცებს ამბობს გავუშვით თუ შეიძლება. კუცონ მანდევა. კუცონ მანდევა. ჩვენ ერთად იბრძვით და რაღაცა მატრიცაში ვარსებობთ, რომელიც ამ მატრიცას ინტერესი ჩემი აზრით გარედანაც იკლებს ხალხი თავისთვის აგრძელებს ცხოვრებას. ჩვენ რჩებით ქორწილებში ბავშვები რომ ნათხოვარი პიჯაკით და მაგას არ გავხსნება და რო გამოვიდა მატრიციდან. კიტრი და ლიმონადი უნდა ხელში და ეგა. შეიძლება არც ჩემი რაღაცა კრიტიკა არ იყოს ხომ რაღაცა სწორ რაღაცა მემეშლებოდეს ვიღაცასაც რაღაცა შელებოდეს, მაგრამ ჯამში ეს ჯობია რაღაცას უბრალოდ შეტოვებას ისე ყოველთვის როგორც არის და აი ყველაფერი კარგად არის. არ არის ყველაფერი კარგად და ამიტომ ეს თვით კრიტიკა სრულიად მივესალმები რაც არის. ანუ ხო, გასაგები. აი მე უბრალოდ მართლა ვერ გავიგე სად მიდიხარ ჩემო ძვირფასო არა ჩემი ბეხები შუა პოზიციაა. აი რა გინდათ? რას ჩალიჩობთ? რა გინდათ? აი რა 26 მაისი თელი თბილისი გარეთ იქნება. სად ვარჩიო თქვენი 50000 და უბრალოდ ბავშვი რო გამოასეინა ეს ადამიანი. სად ვარჩიო? მოდით ყველამ რაღაცა ნიშანი რომ დაიხატოს ან რაღაცა მე არ მინდა ცუდი ასოციაციები რა თქმა უნდა, მაგრამ აი რაღაცა ვარდი რო შეიბნიონ მაგალითად ან რაღაცა რომ გამოვარჩიოთ. იდეებს ვაძლევ ხო? სამკლაური რა ბუგორული. ხო აი სამკლაური ბუგორული წითელი ხო? წითელი. აი ჭიჭევაშაზე. მორიგე. ეჯახე უღორე. კარგია. ჭიჭევაშაზე. მორიგე წერო. ჭიჭევაშაზე გაუშვათ და სანამ ჭიჭევაშაზე გაუშვათ ეს არის თუ არა იმ ადამიანის ტექსტი და საჯარო საუბარი, რომელსაც აქვს იმედი რომ 50000 კაცს გამოიყვანა. წავიდა. გლიჯო ჭიჭე. მე ყველა ადამიანს მინდა უთხრა, თუ ჩვენ ერთმანეთის გვერდში არ დავდეგით, გათითო კაცებულს წაგვაქცევს ეს რეჟიმი. აი 26 მაისი არის ეს ერთადგომის დღე ჩემთვის, რომ ერთად დავდგეთ. კი, შეიძლება და არ ვქნით სრულმოლოდის, არც ერთ შემთხვევაში ხა 26 მაისს დამთავრდება ეს რეჟიმი, მაგრამ ჩვენს ერთადგომას ბევრი ადამიანის ქუჩაში გამოსვლას უზარმაზარი რამ შეუძლია. ხალხო რა გვაჩერებს სახში? ხალხო რა გვაჩერებს სახში? ხო 26 მაისი არის სახალხო ზეიმი, სეირნობის დღე. ჩაგვიშხა მე ეს ვერ შეცდები. დიდი მადლობა მეგობრებო რომ არსებობთ და ჩვენ გვიყურებთ. ჩვენ აუცილებლად გავამართლებთ თქვენს იმედებს, თუნდაც ხვალ როდესაც ვიქნებით ეთერში. ნახვამდის. მადლობა ყურადღებისთვის.